გილოცავთ ბედობას. ღამის 11 საათი. გამარჯობა. ნიო დავაწვინე და ეხლა მეც უნდა დავიძინო. მედია სამში შემოგიერთდებით. დღეს ანდერძი ძალიან ბევრჯერ დავწერე და დავხი. ძალიან ცუდად ვიყავ. ორი დღეა სიცხე მაქვს დაგდების გარეშე და წუხელდლივს გავათენე, მეგონა რომ ბეჭებზე ცეცხლი მეკიდა და რაღაცა სიმძიმეები. რადგან დღეს ექიმი არ არის არსად. სახში კიდე მომერიდა მისვლა. დღევანდელ დღეს ვირუსიანი რაღაცა, ამიტომ დავიწყე ანტიბიოტიკები. წელან თავისე მაგამ მткиოდა, რომ ანალგინიც მყარი და ანალგინი რო დავლიე, სიცხემაც დამიწია. თუმცა ამ სიცხეზე წამალს არ ვსვახო, მაგრამ თავი ძალიან მткиოდა და დავლიე და დამიწია და ცოტა გამოვიხედე. და სანამ ჯერჯერობით არაფერი არ მткиვა, მინდა რომ დავიძინო. თუმცა შუადღით მეძინა, გემრიელად. საუკუნეა შუადღით საწოლში არ მძინები. საწოლი გავშალე, უბრალოდ ნამელაგებინა და პირიქით მე დავწექი და დავიფარე, გემრიელად მეძინა. წუხელაც არ მძინებია, ამოვინაცხავე, მაგრამ ეხალაც მაგრად მეძინა. ასე რომ სანამ დავწვებოდი, მინდოდა რომ 2 იანვარი უთხროდ არ გამეტარებინა და ამიტომ ესე მოსალმების სახით ჩავწერე. საეცხი დავფინე. ბედობას საეცხის მანქანა მიმუშავა გემრიელად. საეცხი დავფინე და რა ქვია. მეც წავკვდები, რადგან საეცხის მანქანა არ არის ჩართული. აი ესე. ხვალამდე დაგემშვიდობებით. იმედია ხვალამდე. გამარჯობა. ცოტა უმახიანად სალამით, როგორ ახართ, გილოცავთ ბედობას, გუშინდებს. რავი, კიდე რაობაც არის ყველაფერს ერთად. კარტოშკას წვავ ხა და ველოდები. საჭმელის მეტი რა არის? ხალეულობა. ხო, წინა ვიდეოზე მხალი თუ ფხალიო და მე მხალს ვეწავ. ხო, და ანუ კი არის მაიონეზიც, ხალიც, რაღაცებიც, მაგრამ ძირითადად აი ეს ცივი კერძები რა და გუშინინო ბორში მთხოვა მქონდა. ბორში მიირთვა. და ხა კარტოფილს წვავ რა, რომ ეს ამდენი ცივი და რაღაცა ამ ვირუსების ფონზე აღარ გვინდა. დილას უკეთ გავხდი, ვდექი თუ არა და რაღაცებს ვაჭამე, დავასწარი ყველა სადგომა. შევედი აბანოში და კაი წყლით ვიბანავე და იქიდან გამოველი შველივით. თუ ჩიტი. ხო და მერე კაი 1-3 საათი მაღლა ვიყავი, აღარ ჩამოსვარ, კარგად მეთქი სადაც გამოვშუშდე მეთქი და მანამდე ეძინათ ბავშვებსაც და მეთქი კარტოფილს შევწვალო, ცხელი კერძი ჭამონ რა, ცხელად. ორი გაგვიზია და უკვე კუჭირაწლავი ამდენი ცივის ჭამე. ხარ შეჭამებ ტორშასრუტით შემოვიქროლებ და всё გავჩერდები, სხვა რქს არ გავაკეთებ. დღეს ცოტა გამოვიხედე თვალებიდან. სიცხე მაქვს, ისე მახველებს, ეს ფერდები მткиვა ხოლმე. მაგრამ რა შედარება არის გუშინდელთან? გუშინაი თავის ზედიზე და აი ესე ვერ ვიზავდი. აბა ეხა დაბლა. ჩქარა მიდი, გადი გარე. დროზე. ჩქარა. Quella ghilat ufnash piso col cavada. Antibiotici დავიწყე გუშინ და აშკარად შედეგი აქვს, იმიტომ რომ აი ეს ადგილები სუნთქიო და გუშინ აი ძალიან მткиო და აი ხელს როვიდა კანი მткиვა. აი კორონა როგორც
მქონდა რამდენიმე წლის წინ, აი ზუსტად ეგრე ვარ რა. ზუსტად ანალოგიურად შეიძლება ეგეც არის. მაგრამ ხა მაშინ რო პანიკა იყო, გადი მეთქი გარეთ, მოგითხარი შენ, ისე გაიქცე. აკეი განვის და მოტრიალება მოდის. მოდი ერთი კარგად ამოურიოთ კარტოშკას და უდა აი მე კუდა ისე ცუდად იქნება. აი ესე ხელით შეუძლია იტიროს არის თუ იყეთო. არა კნავის. უბრალოდ აი ესე იყეთო. იმდენად აუტანლად და იმდენად გაუსაძნისად, რომ გარეთ ეშინია წყლის და ანუ ზოგადად რა ეხლა სანამ იმედაწერ სოფი ექნება უარა. გადიხაჭკარ. დაბადებიდან წყლისა ეშინია და იმ ვედრით რომ იმტახო მე და წყლის ხვის მივაკაკუნებ რომ იცის რომ ის არის ვედრა იმის წყლისა ეშინია რომ არ მომასხასო და შედის ცოტა ხანი. გუშინ იმდენად აუტანელი იყო მაგის ეს ყეფა გადაბრუნად არ ჩერდებოდა რომ ცოტა შიგნით შევაბი სადაც ძინავდა კარები მიუკეტე. რომ ცოტა ხანი აი იმდენად თავში მიტყავდა და იმდენად ცუდად ვიყავი რომ რა იყოს. ვაიმე მოდელი დღეს თუ გადავაგორეთ არაფერი აღარ მოვივა გადავჩები. რაღაცნაირი ახალი წელი იყო. ძირითადად ახალ წელს ესე არ არის ხოლმე ხან ჩვენ ვართ სადღაც ხან სხვები მოდიან, ანუ ესე ყოველდღიურად რაღაცაა და რა გეგმებიც ქონდა, არაფერი არ გაგვიკეთებია, არავინ არ სად არ წავსულვართ, არავინ არ მოსულა. რატო და იმიტომ რომ საწახვალ ესე და ვის ეტყვი რომ მოდი ესე ვირუსია. ასე რომ გუში საოცრად დამებედა ძილი. გადაბრუნდი და წექი. ნაწოლები რა გამიჩნდა. მაგრამ არა, აი, თან სარეცხიც დაირეცხა გავფინე რა, არა, გუშინაც ვიმუშავე, უბრალოდ ისა მე როდესაც სუდაც ვარ ხოლმე და რომ წვები უარესი მომდის. თუ გარეთ თან გუში იყო, აი ეხლაც ეგეთი ამედია მზე, მინუსი კი მაგრამ აი ძალიან კაი ამედია. გარეთ რომ მოძრაობ და ვდივარ და რაღაცა უფრო კარგად ხდები რა და მერჩინა რომ მე მოძრავა, როგორც ეხლა. თორე ხაც ვაჭროდი იმ საჭმელს და იკერებს რაღაცას. ჩემთვის არის კაი რომ ვიმოძრავ, ეხლა ვარ, მე ჩაის დავლევ, სხვა ფერი არ მინდა. ლაშად სახში იყო გუში მთელი დღე და რა ვიცი ყველაფერში მეხმარებოდა მოკლედ აი მინოს რო ქონდა სანამ ეს შემხდებოდა ეგ მინოსგან გადამედო რაღაცა ვირუსები იყო სკოლაში და რო დამთავრდა მე მინო მოიტანა მთელი მინოს კლასელები ცუდად იყვნენ მასწავლებლიანად ფილტვების ანთებაზე გადადის აი ეგ არის ყველაზე საშინელება რა და მე მაგის შემეშინეს ბეჭები რომ ტკიოდა ხო და თუმეტეს არასდროს არ ქონია ეგეთი რაღაცა, აი არასდროს ფილტვების ანთება არ ქონია. ზოგადად არასდროს არაფერი არ მქონია. ხო და მინოს რო ქონდა ეს რაღაცა, ეს ვირუსი ძალით ვაჭროდი საჭმელს. სულ არ შიოდა და გუშინ მივხვდი რატომაც არ შიოდა. გუშინ წყლის გარდა არაფერი მიმიტკარებია. საღამოს ცოტა შემწვარი თევზი შემწვა. ნინოს ვაჭროდი და აღარ მინდაო და მე შევჭარი. აი ჭამის სურვილიც არ აქვს. ერთ მხრივ კარგია ეს ჩემთვის. აი ხო კარტოფილი იწვება და აი როგორ უნდა იყო რომ შემწვარი იწვთას გათიშული გამორთული კარტოფილი არ მინდოდეს. აი ეს სურვილი არა მაქვს რომ შევჭამო და მივირთვე ხა მარტო ჩაის მე. ერთი ორი დღეც რო ვიყო ესე 1-3 კილოს ჩამოვიკლებ. აი ესე მოკლედ რა ძალიან ისეთი ლაითი ახალი წელი იყო ყველანაირად აი გათიშულები. ეგ კი არა მინდოდა გუშინ მეყურებინა გუშინ არა გუშინწი. გუშინწი თუ გუშინ არა პირველში მაყოფილიყო ღამე გუშინწი ღამე.
კარნავალი თუ მეჯლისი რომ უნდა ყოფილიყო შაშან უყურე და აი მეგეთი სიამოვნება რაღაც წყობებისგან არ მიიღია და ეგ მინდოდა მენახა და ვერ ვუყურე მაგის თავი კი არა ხმა რო გავიგე აი მეთქი არა წადიმანა დაწექი ხო და ესა ეს მინდა რომ ვუყურო აბა რამდენმა უყურეთ რამდენად ლამაზი იყო ძალიან მომეწონა მე შაშან და დარწმუნებულა წელსაც უმაგრესი იქნება ახლა გამოვიღებ შებს აი ეგ ის არის ჩააკა ფული სოკოსი აქ სოკოს შილა რასაც ერთად მეტად შევჭავ ბავშვებს იძენ აქ ნახეთ რა გუში რო ნინოს ნათითურები რა დღეში აქ და აქ შეხედეთ ნახე ხა შევამჩნი ხალ ვაიმე ნინო უნდა გაგამწარო და იორთქლა და გამოჩნდა ახალ წესს როგორ აბდღიალებდა ჩემი კუხნა რა ეტყობა შეხედეთ გუში მიშვებული იყო გუში ხომ არ ჩამოსულ ვარ დაბლა იმ ლაითათა ეს ჩამოქანქარდებოდი და მივიდიოდი ხო არა უშავებს გრინვეის შუშების სტილოს ოდნავ დავნამავ და ერთი გადასინთ ეგ იქნება ასე რომ დიდათ არ ავდარდო მაგას მივხედავ აი ჭურჭელს დარიცხვისას რომ ჩამოვიტან ჭურჭელს ჩამოვიყოლებ მაგას ერთი ხელის გასმა არა დაუჭირია ლაშას ხავერსა ვიტან და მე ავიტან მთლიან კარტოფილს გვეჯიბეში ვეღარ ვიგებ ხან ცხელა ბევრი რომ აცვია მაგიტოსი ცხერო მაგ თუ მაგიტო აი აღარ ვიცი ავიხადო და მომეხაზება ხმა შეცვლილი მაქვს, მაგრამ ყელი არ მტკივა საერთოდ. უბრალოდ რომ ვახველებ, აი კიდე სულ მომცვი და მთელი კუჭი ნაწლავი. ჰაერში ვიჭერ, რომ დავახველებ, ჰაერში ვიჭერ ყველაფერს. ჩაიდულება და მაგის ხმა. ჩაიჭიქა მალინის ურაბა და მამა პაპულა თუ ავიმკურნალეთ ისი არ დაბოა სამლების პარალელურად. ზოგადად ნიური მეთქი. არა ჟუა შენიური. ლიმონი მიყვარს რომ მოჭრი და ჩააგდებ და ჩავწურე ხ. ისე გამოვიყო რა თქმა უნდა ხარს საერთოდ სიوارი ახლა მithumedes ყველაზე ვიდაოს დავჭერი ბარემეთქი რომ მოჭრა იქ მოჭრის დროს აი ეს ნამცხვები გებრიელესებია სამარხოა ორივე დაუდებ ესეც ლაშა იყო არის ხა გასული ლაშა და ივანი არის მანქანით გასულები და ისა ალაფრანი გამითავდა ეგ დავავალე თეთრეულს მაიკერს რაღაცას მაგის გარეშე ვერ ავეცხავ და ისა ვეტაფთიაქში მივიდა და ის უყიდა კუდას ნერსი ოღონდ აქ ისმევა კითხვა
როგორ უნდა გავუკეთოთ? არ ვიცი. ასე რა. ესეც არ მინდა, მაგრამ უნდა დავლიო. დავით, ხა ისე უმაღალა ფეჩთან დავჭდები. საერთხელ ჩამოხსენი. თეთრები და ხამას ვერ დავლიო, ნახავ კალმარის თამაში თუ დაიდო, მე მეხუთეს ვუყურე, მე მგონი, მეექვსე სერია. თან დავაუთებ და თან ვუყურებ. ვერ ვიტანამ სასროლების ხმას. გეკუთა შევარდა და იმალეშინი. აბა გადიიგით. მე ვინ არიან ჩემი ლამაზები? ნახეთ რა კაი ამინდია. ტელეფონში მინუსი წერია. 1 და 2 კი არა, -8 და -9 წერია, მაგრამ სისულელი არ არის ეგეთი გრადუსი. მინუსი. დიდი სიამოვნებით დავჭდებოდი ხა ეგ. აბა გამატარეთ. აქ არ გადახვიდი აქ კუდა. ვატ. მაიმუნებში. მოდი გოგო. ვაიმე, იმარი თუ არ გაათელა, ჩემო მამალა. დავლიო ხეს. შაშან ვიყიდე ვარსკვლავების ფარდა, აი ამ ვარსკვლავების. კედლისთვის რა? კედელზე აი ეს და ხე როგორ ეტყობა. აი დაბლაც. და დავიწყდა და დამეზარა ჩამოკიდება და ახლა ნაძვის ხეში მომახვია და ულამაზეს. იმენად მაწუხებს ეს სიცხე უკვე. აი მე კი არა ცხელა მე მაწუხებს რო აი გამომდის. აბა კარგად მაწუხებს. აბა ხა იმათ რო გაუციუდებათ. ჰო. ბარბარე და იდო კალმარის თამაში თუ იცი. თითქმის მოსაღამო და თავინახეთ. არა, არ მოსაღამოებულა ჯერ 3 საათი ხდება. დილანდელი ჩემი დაბადილი თავი ნახეთ რა ხიში მაქვს. ეგ იმიტომ რომ აიმით შევიკარი. როგორც კი გამიშრა, ამიტომ სხვანაირად ვერ ავიტანე ხა მე თმას. ჩემი თავის გადამკიდეთან ეს თმისა მაგრი ძალიან არ იმაშვება და თავს არ მტკენს. ამიტომ ისე უნდა შევიკრა. აი დარდი თუ ცუდად ამაქრა. დღეს მე მეგონა შაბათი, პარასკევი ყოფილა. გაუთავებასთან ერთად უნდა ის მექნამე. კალმარის თამაშებისთვის მეყურე ვინდა, მაგრამ კალმარის თამაშებს უკვე უყურეთ. მე ნინომ და ბარბარემ ერთად. ასე რომ ეხა დაგვრჩა ცალკე გაუთავება. კუდას გავუკეთეთ ნემსი. აი აქ თვალებთან, აი ამეებში, ცხვირთან და ეს პირისიმებთან აქ კანი გაითითქოს გამომშრალი. თლათ აი ქეთს რო ეძახიათ რაღაც ეგეთი რაღაცა არა აქვს, მაგრამ რაღაცა მსგავსად რა და მე კიდე ლაშად ვითომ ხო არაფერი, მაგრამ რაღაცა რო სჭირს ხოლმე ძაღლსა რაღაცა ცხოველს ზოგადად ეგრევე გარბის ვეტაფთი აქ. რაღაცა ნემსი მოუტანა და მაზი მოიტანა და ეხა ნემსი გავუკეთეთ. საერთოდ არ უგრძნი არაფერი. საყელოთი მე დავიჭირე და ღობის აქიდან ესე გამოვაძვრინე თოკი და ღობის აქიდან ესე მოვჭიმე, როცა თავი არ გაემოძრავებინა და ვერც მიხვდა ისე გაუკეთა ლაშა ნემსი. ხო და მე კი მას ვერ წავუსმო ლაშას არ უშვებს და მივედი და თამაშით რაღაცა ეს მაზი წავუსვი. ყურებზე წავუსვი, თვალებთან წავუსვი, რაღაც სადაც შევანჩიე წავუსვი და ესა.
პირთან აწამის ვიაჯერ. ხო იცით მაგისი უაზრო ხასიათის ის. კი არა, შანსი არ არის რომ ეხლა დადგეს და დამეტიოს და მიკმინოს, მაგრამ ჯერ მაგებს წაუს ცოტა ხანში ჩავალ და იქაც წაუსმე. მოფერებაში. მოურბილოს პატარა ცოტა კი არის. მაგრამ 1-3 დღე იყო. მეტიც არ არის საჭირო. ახლა უნდა გამოვკეთდე დღეს ხვალზე გროშა, მაგრამ სასახურში უნდა გავიდე. სარუჭკას აღარ გავაუთოვებ. ბარბარის სარუჭკა არის და ისა. სეკრეტ სანტობაზე ეცვა, ხა ისე გაზაფხულისაა და არ მინდა ხოლმე რომ ხელია რა. ესენი არის ბავშვების თეთრი მაიკები. იოანესი, ნინოსი და ბარბარესი. საჭმელი არ მიჭამია. ცოტა ოდნავ კარტოფილი შევჭამე და ჩაი დავლი. გზნობ რომ შია ეხლა. და თუ შია, ესე იგი კარგად ავარ. თუ შია და კუჭი ნაწლავი თუ მიხვდა იმას რომ შია, გუშინ ვერ იყო კარგად ეთყობა. ხო და ეხლა კარგად ავარ. მაგრამ ესა თორსას რუტინა ჩავთა ეხლა. ლაშა და იონე გარეთ არიან, წყალი შემოყავთ. აი ეს 24 საათიანი არ არის ჯერ, მაგრამ მაინც ჩააბას რომ თუ რაღაც არის, ეგრევე შეუშვათ ხოლმე. ჩიხოლია და პროსტინა. ალაფრანით გამითავდა და ხალაშს მოვატანე. აი ესენი მტკივა, აი ფერდები მტკივა, აი ესენი სულ მტკივა რომ ახველებ. ой, რამე რა უნდა მეკ. ხო, წერსას ვიტი წავი. გუშინ ყავაც კი არ დამილევია. იმიტომ რომ აი სურვილიც არ მქონდა. დღეს დილას დავლიერო. ნინო ექსკამი მაღლაძი ჩავთ ერთი დავალაბორო. სუფთაში ვისხდეთ ვიდრე ნაგავში. ხო და მეორე ყავას რო დავლევ თუ კარგად ვიქენი. ყავასთან ერთად შემოგიერთდებით. დავიღალე. ვიჭორავთ ახალ წელზე ვინ რა ქენით. თორე მე კი ვიცით. ერთი ტახტიდან მეორეზე ესე გავატარე. უია ეს უნდა მენახებინა, ეს არის იონეს სეკრეტ სანტის საჩუქარი მარიამა აჩუქა. ეზეთი უყვარელი ღიპიანი ირემია. ძაღლი მეკონა და ირემი ყოფილა. ეხლა დავაკვირდი რომ რქები აქვს. მე ტელეფონი გავთიშე ცოტა ხანი. ორი წინება. ტელეფონს რო ვაერთებს ნაძვის ხეზე ვდებთ. ტელეფონს. აი ესე. აბა ხალხნებო დაგემშვიდობებით ახლა. მომავალ ვიდეომდე თუ კარგად ვიქენით. რაღაცა მაწუხებს.